დღეს გაზაფხულის იმ ამინდივით, თან რომ წვიმა, თან მზე ანათებს, მრავალფეროვნად მოსჩანს სიჩუმე და ირგვლივ სიტყვა ამბობს არაფერს. დღეა დღეს ჩვენი ერთობის და დრო დავუთმოთ მეტი სიყვარულს და გაუმარჯოს მას ვინაც ბოროტს ძლია სიკეთით და ვინც მიყვა გულს. მას გაუმარჯოს ვინაც დუმილში გაჭირვებულის შეიცნო სევდა, ძირს დაცემულს რომ გვერდით დაუდგა და დაჩაგრულის მტერს უკან ხევდა. შენ გაგიმარჯოს ქვეყნის მშენებელს, შენ გაგიმარჯოს სიკეთის მქნელო, როცა ქვეყანას რამე უჭირდეს, არც კი წამოგცდეს ავად ვარ ვრთულემო. შენ გაგიმარჯოს დღეს რომ სალამი შენს ბაგეებში ჩუმად გაისმა და გაუმარჯოს იმ ქართველ ვაჟკაცს, ვინაც ქვეყანა მტრისგან დაიხსნა. ყველას დაგლოცავთ გულის სიღრმეში, ვისაც უფლის გწამთ, ღმერთის შვილებო, დედაო და მამაო, დანო და ძმანო, თქვენ გაგიმარჯოთ ჩვენო გმირებო. კვლავ გაუმარჯოს იმ ქართველს, ვინც სხვის ტკივილს განიცდის, თვისას კი მალავს, უფლის ბოძებულ ნიჭს გაუმარჯოს და სიყვარულის ამ დიად ძალას.